Tu ce mi vedet egrețo de bu polarizațiu holografiu Messers. A Messers aps anizotrobis canațileba, ai aia să tip cornis, aia să tip cornis. Hoda tu etema am element nebismieris, sinatul e vin polarizebuli, vin polarizebuli, este egi, es Messeri șlis, aia am conex, or or diffracțiul rigeba, diffracția ceva am meserze, da, es rigebi are țărpivat polarizebule, ortogonalul, erti marcnic, neore marcnic. Da, aia cu ehedatori, șuaș, es are ara diffragirebuli cona, igive polarizații sare, rați ședis, raim analizeba de sinatul, da. Ac raz gvadzgres risashvareba gvadzgres. Chven tu gavizovi aem ori ridis gazovit intensiobebis gazovit specialuri formulebi gvaqs chven shegvizilia ai aem shemavari konis elipsuroba da brunis memartuleba ese igi gansazgvob. Mere chven chuda ჩვენ გავაკეთეთ უკვე ელემენტი. ეს ელემენტი აკეთეთ. შეიძლება რომ აკეთ დავაპროექციროთ რომ გადაიხდეს. აკეთე ეს. ოღედათ რამდენი რიგია. აქ უკვე ჩაწერილია სამი მესერი. იმიტომ ამ მესერი, ამ მესერით ჩვენ ცელის მესერი. იქ არ შეიძლება აზიმუტის განსაზღვრა. Იმიტომ რომ ნებისმიერი აზიმუტის მქონე ელიფსი დაცემისას მაინც აზიმუტს ვერ განსაზღვრავთ. Და ჩვენ ჩავწერეთ უკვე აქ 4 და 3 მესერი. ესე იგი 1 ც მესერი ცირკულად პოლარიზებული ცირკულად პოლარიზებული პოლარიზაციით და ორი მესერი, რომ ერთი ცირკულად პოლარიზებული 45 გრადუსით დახრით აზიმუტით და მეორე 90 და ეს უნიკალური ელემენტია, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ გაზომოთ მხოლოდ 4 რიგის ინტენსიობა და შეგიძლიათ სრული ანალიზი აი ამ პოლარიზაციის გააკეთოთ. ესე იგი შეგიძლია განსაზღვროთ სტოქსის 4 და პარამეტრი. ან ელიფსურობა, აზიმუტი და ბრუნის მიმართულება და პოლარიზაციის ხარისხიც. აი ამ ელემენტის დახმობით ჩვენ შემოვთავაზეთ რამდენიმე გამოყენება. ერთ-ერთი გამოყენება არის აი ეს მნიშვნელოვანი დოკუმენტების პროდუქციის და ასე შემდეგ გაყალბებისაგან ასეთი დამცავი ელემენტები. ეს დამცავი ელემენტები თქვენ იცით რომ ნებისმიერი მასე არის ასეთი ტრიფრული ჰოლოგრამების სახე. მაგრამ ეს ჰოლოგრამები ახლა ძალიან მარტივად ყალბდება. Да, ну, в интернете там видео, узармадар жаралс зогерти компания ехс. Да, а эти дамцави голограммы, упромагали донис, арис, ну, говорите, актуалури тренды. Эсэ иди, чвен чемовтавазет, а эти чвен масалазе, эсэ иди, чвен масалазе, ჩაწერილია აქ რაღაც ჰოლოგრამა, პოლარიზაციული ჰოლოგრამა, მაგრამ ეს პოლარიზაციული ჰოლოგრამა იწერება სხვადასხვა პოლარიზაციის სხვადასხვა კომბინაციით. Da, aia მომხმარებლისთვის შეიძლება ასეთი კომბინაციები ძალიან დიდი რაოდენობა შეიძლება, ну, თეორიულად 10-18 ხარისხში. Ხო და ამის გაგება რა იყო ჩაწერილი ძალიან ძნელია. ამის ნამდვილობის დადგენა ხდება სპეციალური ოპტოელექტრონული მოწყობილობით. Და ეს მოწყობილობა მე გაჩვენებთ იმაში.
ეს მოწყობილობა, ამ მოწყობილობაში ზუსტად აი ეს ელემენტი არის გამოყენებული აი ამ პოლარიზაციის მდგომარეობის დასადგენად. Მე ეს პოლარიზაციის ეს სურათი სურათის შედარება მიდის ეტალონთან, რომელიც ჩაწერილია მიმაში და სიგნალს ვიღებთ, ნამდვილია თუ კარგია. Ეს სისტემა დაპატენტებულია და ეხლა ლაპარაკია, რომ აი ცოფის იმას სამინისტროსთან, რომ ჩვენი ღმინოები და ის შეიძლება იყოს დაცული ჩვენი აი ქართული სამცალი სისტემა. აქ უნდა მოვიდეს ინფორმაცია. იმიტომ რომ აქ აი ეს მასალა ჩვენ თვითონ სინთეზირებას უკეთებთ საღებას. ეს არის საღებარი შეყვანილი პოლიმერში და ის საღებარი არც დაიკიდება, ესე იგი უნდა გამყალბებელმა გაიგოს რა პოლარიზაციით მოხდა ეს ჩაწერა და რა მასალა იყო ესე იგი გამოყენებული. ეს ერთი გამოყენება ამ ელემენტის. ეხლა ჩვენ დავიწყებთ მუშაობას გრანტზე და ჩვენ შევთავაზეთ, რომ აი ამ მეთოდით, ხო, პოლარიმეტრიული მეთოდით ამ ელემენტის გამოყენებით, აი თქვენ კედელია, ან რამე კონსტრუქცია მანქანა და იქ დეფორმაცია კი არა, აი წინა დეფორმაციის წინა ჩნდება დაძაბულობები მასალაში ან რა კონსტრუქციაში. ხო და ჩვენ შეგვიძლია აი ამ მეთოდით და თუ განშუქებთ არ არის დაჟე ჩვეულებრივი